საფეხბურთო ზეიმის ღამე საქართველოში, პირველი და ისტორიული გამარჯობა ევროპის ჩემპიონატზე. საქართველოს ნაკრები მერვედ ფინალშია. ჯგუფური ეტაპის მესამე მატჩში ეროვნულმა ნაკრებმა პორტუგალია 2-0 დაამარცხა და ჯამში 4 ქულით ევრო 2024-ზე მომდევნო ეტაპის საგზური მოიპოვა. მატჩის პირველი გოლი მეორე წუთზე ხვიჩა კვარაცხელიამ გაიტანა, მეორე კი პენალტით გიორგი მიქაუტაძემ. ეროვნული ნაკრების ამ უპრეცედენტო მიღწევას გულშემატკივრების ზესტაფონში ქალაქის ქუჩებში გამოსვლით აღნიშნავდნენ. გამარჯვებით გამოწვეულ განწყობებზე ისინი დღეს სპექტრმა ჩაწერა. ვარ გახარებული ემოციებისგან დაცილილი და ულოცავთ საქართველოს ამ დიდ სიხარულთა წარმატებას. ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ და ვენაცვალე და მოვიფერები მთლიანად საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს. ძალიან დიდი სიხარული გვაჩუქეს. ჩემი და ჩემი მეგობრები, ესე იგი, ისეთ ემოციებში ვართ და ისეთ იმაში ვართ გუშინდელი დღის ამბავში საქართველოს ნაკრების გამარჯვებით. გილოცავთ თქვენს. ას ამაყვარის ჩვენი ნაკრები ამხელა დონეზე გავიდა, ამხელა წარმატება იზამის ბიჭებმა და უსურვოთ გამარჯვება სულ. იბრძოლეს ბიჭებმა, რაც შეეძლოთ ყველაფერი გაიღეს და მინდა თქვა ერთ სიტყვა დავამატო კიდევ, რომ ბალაშიკების და გულშემატკივრის მით, რომ ჩვენს ფეხბურთელებს ცოტა სხვანად უყურებდნენ და რაღაცა ხვიჩას, ბერბს, კვარაცხელიას და იმათ და იმათ გასაგონად მინდა ერთ სიტყვა ვთქვა, რომ ფეხბურთს ერთი შეხედვით და იმით განსაზღვრავთ და შევაფასებთ ერთი თამაში და ერთი იმით, რომ ყოველთვის ვიყოთ ჩვენი ბიჭების გვერდში და ვიყოთ როგორც ნამდვილი ბალეშიკები. დასკვი არ უყურე. რას გვეთყოდი და ქართველები არიან ყოველთვის, ქართველები და ვეფხვები და მგლები და ესპანეთსაც გადახურავენ რა. ხალხი შოქში ჩააგდო, მართალია, ხალხი ჩააგდო შოქში, მეტად არავინ არელო და თითქმის ამ შედეგს, არა? მადლობა ბიჭებს, რომ ასე ლამაზად დააგვირგვინეს ეს ყველაფერი და გაახარეს საქართველო რა. ძალიან მიხარი, ბედნიერი. ძალიან მაგარი ბიჭები გვყავს, მაგარი ხალხი გვყავს და ღმერთმა ასე წინა და წინ ყოფილიყოს, ყველა ახაც მოგვიგოს 30-ში და მეოთხე ფინალში გავსულიყვეთ. ძალიან კარგი თამაში იყო. გული და სული ჩადვეს ბიჭებმა, დააკეთეს ყველაფერი და კეთს მოიმკეს ყველაფერი ეს. აი მშვენიერი იყო რა, წინა თამაშებს რო უყურე მეტე შედარებით. აი მშვენიერად განვითარდა ყველაფერი და ფინიში დაამთავრეთ, თურქეთთან წავაგეთ და ეხა მოვიგეთ. აი მშვენიერი იყო. 20 წელს აკეთე ასეთი ფეხბურთი არ მინახია. ერთი მაშინ იყო და მეორე ახლა და რავი, წარმატებებს ვუსურვებ ყველაფერს. ძალიან ემოცირებული ესე იგი. არის მეორე დებიუტი ალბათ. ძალიან გამეხარდა და ვუსურვებ წარმატებებს ესპანეთსაც მოვიღოს. ძალიან კარგი ფაქტია, ასეთ ფაქტები უნდა იყოს ხშირი. მოთუნდათ ხარდაჭერა, გვერდში დგომა და ყველაფერი იქნება კარგი. საქართველოს თავისი ევროპა უკვე მოიგო. ამ შეფასებას აკეთებს სპექტრთან არგო სპორტული ჟურნალისტი ქვეყნის ეროვნული ნაკრების ისტორიულ გამარჯვებასთან დაკავშირებით. ალეკო კაკაურიძის თქმით, პორტუგალიასთან მოგებით ქართულმა ფეხბურთელებმა საუკეთესო გუნდური თამაში აჩვენეს და მთელი ქვეყანა გააერთიანეს. ნაკრების მიერ მოპოვებული 4 ქულა საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ საქართველოს საფეხბურთო გუნდი გათამაშების მომდევნო ეტაპზე გადასულიყო. 30 ივნისს ქვეყნის ეროვნული ნაკრები ესპანეთს დაუპირისპირდება. ისე გამოვიდა, რომ გამოიჭედა ქართული ფეხბურთის უდიდესი წარმატება. მე ამ წარმატებას გვერდში შემიძლია დავუყენო მისი მნიშვნელობით მხოლოდ და მხოლოდ ის დიდი ტრიუმფი, რომელიც 1991 წლის 13 მაისს იყო ჩვენს ფეხბურთში. საქართველოს ნაკრები პირველად თამაშობს ევროპის ჩემპიონატზე და აღსანიშნავია, რომ გახდა ევროპის ჩემპიონატების ისტორიაში მეორე დებიუტანტი, რომელიც გავიდა პლეი-ოფში, ანუ დაძლია ჯგუფური ეტაპი. ჩვენ ხედავთ გამოხმაურებებს საქართველოს ნაკრების თამაშთან დაკავშირებით და ეს გამოხმაურება ნებისმიერ სპეციალისტის არის ერთი, რომ ჩვენი გუნდი გულებს ტოვებს ყველა თამაშზე მინდორზე. რა თქმა უნდა, ურთულესი მეტოქია მერვედფინალში ესპანეთის ნაკრები, რა თქმა უნდა, რთული იქნება, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ ჩვენ ყოველგვარი წნეხის გარეშე ვითამაშებთ, დასაკარგი უფრო მეტოქეს აქვს, ბიჭებმა შეასრულეს თავისი ამოცანა, მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ევროპის ჩემპიონატი უკვე მოვიგეთ. რა შეეხება იმას, რომ ძალიან ხშირად ქართველებს გვიყარს ზედმეტ პროფესორობა, ჩემთან სამწუხაროდ ფეხბურთის თემაზე ძალიან ხშირად აზრის გამოხატვის საშუალებას
საშუალებას თავისთავად აძლევს ისეთი ხალხი, ვისაც ფეხბურთი საერთოდ არ გაგება, ეს კარგია ერთის მხრივ, მაგრამ სამწუხაროდ რა თქვი, იმიტომ რომ ხშირად ისეთ რაღაცებში გადავდივართ, რაც ჩვენ კომპეტენციას ხდება, მაგალითად გამუდმებული კრიტიკა ვილისანიორზე, შემადგენლობების სხვადასხვა ფაქტორების ძიება, არ არის ეს არავინ არავის არაფერს, ვერავინ ვერაფერს ვერ უკარნახებს, მოდი ასე ვთქვათ, ეს ევროპის ჩემპიონატი, ეს უდიდესი საფეხბურთო ფორუმია. იმაზე საუბარი, რომ პორტუგალიას ეს თამაში არ ჭირდებოდა და უბრალოდ გაატარა, არასერიოზულია, რა თქმა უნდა, პორტუგალიამ დაასვენა ძირითადი შემადგენლობის მნიშვნელოვანი ნაწილი, მაგრამ ფაქტია, რომ პორტუგალიას უნდა მოგება, თუ ამაში ვინმე შეჭუებარება, შეხოდეს კრისტიანო რონალდოს სახეს, მის რეაქციებს, იგივე პორტუგალიის ნაკრების მთავარი მწვრთნელის რობერტო მარტინესის მატჩის შემდგომ კომენტარებს და ასე შემდეგ. მოკლედ ჩვენ ვართ ძალიან ღირსეულად იქ სადაც ვართ. იგივე გიორგი მიხაუტაძე გახდა ჯგუფური ეტაპის საუკეთესო ბომბარდირი, ეს ძალიან დიდი ამბავია. სხვათა შორის მან გაიტანა მეტი გოლი ვიდრე მთლიანად ინგლისის ნაკრებმა და კიდე რამდენიმე ძალიან ძლიერმა გუნდმა. ასევე გიორგი მამარდაშვილიზე არ შეიძლება ჩვენ არ ვთქვათ, ის ჯგუფური ეტაპის საუკეთესო მეკარეა და აქვე დავამატებ იმასაც, რომ ხუჩა კვარაცხელიამ აჩვენა ის თამაში, რასაც მისგან ველოდები, თუმცა მე არ მინდა არავის გამოყოფა ეს სიტყვას მოყვადა, უბრალოდ სტატისტიკის გამო ვთქვით, პორტუგალიის ნაკრებთან მოიგო საქართველოს ნაკრებმა, საქართველოს ნაკრებმა მოიგო ზუსტად იმიტომ, რომ ის იყო ერთიანი მონოლითური გუნდი და თამაშობდა ძალიან გუნდურ გამართულ ფეხბურთს. ისიც ვთქვათ, რომ ჯგუფურ ეტაპზე ჩარჩა ძალიან კარგი რამდენიმე გუნდი, მაგალითად ორს ვიტყვი მარტო, ალბათ უნგრეთი და სერბეთი რო ავიღოთ მარტო და მესამე ჩეხეთი ჩვენი თანაჯგუფელი. მოკლედ მისია შესრულებულია, მისია შესრულებულია გადაჭარბებით. ვისი ამოვნოთ იქ სადაც ვართ, იქ ყოფნით, ვისი ამოვნოთ ამ ზღაპრით, რომელიც გრძელდება. ზღაპრის ბოლო ნებისმიერ შემთხვევაში უკვე კეთილია გავიდეთ, ვითარ მოშთ ესპანეთთან, ფეხბურთია, ბურთი მგვალია. ნებისმიერ შემთხვევაში შანსი არის, სანამ შანსი არის ფეხბურთში, არასდროს ფეხბურთი იმიტომაა ყველა ნომერ პირველი სპორტი, რომ იქ ბევრი სხვა სპორტისგან განსხვავებით რაღაც ხშირად არა, მაგრამ გარკვეულწილად მაინც ისე ხდება ხოლმე, რომ დავითი ამარცხებს ხოლმე გოლიაც და ეს არ იქნება პირველი არც ბოლო შემთხვევა, თუ საქართველოს ნაკრები ესპანეთს გარდებს. Ну თუ არა და ჩვენ დღესასწაული უკვე შედგა, საქართველო ევროპა, საქართველომ ევროპაში დაიქუხა და მე მინდა რომ ეს ფონი გაგრძელდეს, თუმცა ერთია რომ მოვიტყუებ თავს მარტო იმით, რომ ახლა ჩვენ ევროპაზე რაღაცას მივაღწიეთ და ყველაფერი იგზია. ქართულ ფეხბურთში ძალიან სერიოზულად არის მისახედში და საკლუბო ფეხბურთი, ამის გარშე არაფერი არ გამოვა, მეტი ყურადღება, მეტი სპონსორები, მეტი თანხა, მეტი მხარდაჭერა, ნუ ეს ძალიან ძველი თემაა და ამას აუცილებლად გავშლით მე ჩვენ სპორტულ გადაცემებში. გეგო, სადამ რეგისტრაცია ჩავატარებ, მაშინ მეც მინდა მოგმართო თქვენს და ჩვენს საზოგადოებას. მართლაც დაუვიწყარი საღამო ვაჩუქეს გუშინ ჩვენმა ბიჭებმა. კიდევ ერთი ოცნება აგვიხდა ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გასვლის შემდეგ, ახლა უკვე მერვე ფინალში ვართ. რაც იყო ბევრი თაობის, როგორც ფეხბურთელის, ისე გულშემატკივრის ოცნება და ეს ოცნება გუშინ ჩემმა ბიჭებმა, მწვრთნელმა, მთლიანად გუნდმა, ფედერაციამ და განსაკუთრებული სიამაყეა, რომ ლევან კობიაშვილი არის ჩვენი კოლეგა, ამ მოწვევის პარლამენტის წევრი. განსაკუთრებული მადლობა მას, როგორც ჩვენ კოლეგას. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს ბიჭებს, უსურვოთ შემდეგი გამარჯვებები, როგორც ეს ოცნებები აგვიხდინეს, ასე უნდა აგვიხდეს შემდეგი ოცნებები და ჩვენ უკვე შემდეგ ეტაპებზეც უნდა გავიდეთ. მიულოცა ჩვენ ბიჭებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ არკადებს. და უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა ქართველ ხალხს, ჩვენს გულშემატკივრებს, რომლებმაც შექმნეს ის ატმოსფერო, რომ დაარწმუნეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ბიჭების და შექმნეს
ის აურა, რომელმაც საბოლოოდ ეს გამარჯვება მოგვიტანა. ასე რომ აი ასეთი გამარჯვებული განწყობით ვთხოვთ, რომ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. ვთხოვთ, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმში. ქუთაისში რამდენიმე საათიანმა გადაუღებელმა ძლიერმა წვიმამ ქალაქის ქუჩები დატბორა. სტიქიის შედეგად რამდენიმე სახლის პირველი სართულიც დაიტბორა. გადაადგილების პრობლემა შეექმნა როგორც ქვეითებს, ასევე ავტომობილებს. კალაპოტიდან გადმოსულმა მდინარე ოღასკურამ სრულად დატბორა ბუხაიძის ქუჩა, დაზიანდა ავტომობილები, დაიტბორა კორპუსების სარდაფები, ასევე წყალმა დააზიანა საცხოვრებელი სახლებისა და სავაჭრო ობიექტების პირველი სართულები. ადგილზე იმყოფებოდნენ და სალეკვიდაციო სამუშაოებს ეცნობოდნენ მხარის რწმუნებული და ქალაქის თვითმართველობის ხელმძღვანელი პირები. უჩვეულო დიდი ნალექი მოვიდა იმერეთში, აი ბოლო 2 საათის განმავლობაში და პრობლემები შეიქმნა ხონში და ყველაზე დიდი პრობლემები შეიქმნა ქუთაისში, ადიდა მდინარე ოღასკურა, რომელიც გამოვიდა კალაპოტიდან და დატბორა, შეიძლება ითქვას, ძალიან დიდი ნაწილი ავტოქარხნის დასახლების. მობილიზებულია, რა თქმა უნდა, სამაშველო სამსახურები, მობილიზებულია მერიის სპეცსამსახურები და შესაბამისად ყველა ლოკაციაზე, სადაც არის კრიტიკული ადგილები, ყველგან ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ მოსახლეობასაც და ზოგადად პრობლემის აღმოფხვრაც მოახერხოთ, მაგრამ ჯერჯერობით წყლის დონე ოდნავ დაიკლო და შესაბამისად ქუჩაშიც იმდენი წყალი აღარ არის და რა თქმა უნდა ჩვენ დაწყებული გვაქვს ოღასკურის კალაპოტის გაფართოება, დაღრმავების სამუშაოები, მაგრამ რეალურად ბოლომდე ჯერ დასრულებული არ არის და შესაბამისად პრობლემებიც ამიტომ შეიქმნა. Я думаю, что когда ჩვენ დაასრულებთ ლიანდ ოღასკურის კალაპოტის მოწესრიგებას, ეს პრობლემები უკვე ამობანში აღარ იქნება შესაბამისად. გუშინა დღეს კალაქში მოსულმა უხანალეყვა სამწუხაროდ პრობლემები გამოიწვია. ადიდა მდინარე ოღასკურა, რის შედეგადაც დაიწყო ბუხაიძის ქუჩა, ასევე ავტოშენებლის ქუჩა. 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ჩვენი სამსახურები, ასევე საგანგებო სამსახურის წარმომადგენლები, ენერგოპოს წარმომადგენლები. ამ წუთისათვის ქალაქში 100% არის აღდგენილი ელექტროენერგიის მიწოდება. მოსახლეობასთან გვაქვს 24 საათიან რეჟიმში კონტაქტი. მუშაობს ცხელი ხაზი, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში მუშაობს და მინდა მოუწოდოთ ჩვენ თანაქალაქელებს საჭიროების შემთხვევაში აუცილებლად შემოგვეხმარონ ჩვენს ცხელ ხაზზე და იქნება მწესიერი რეაგირება. აქვე მინდა ვთქვა, რომ მუნიციპალიტეტს უკვე შეძენილი აქვს მდინარე ოღასკურის კალაპოტის რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით, თა თქმა უნდა, განხორციელება დაიწყება უკვე მიმდინარე წელს და შესაძლებლობა გვექნება, რომ აღნიშნული პრობლემა ავარიდოთ ჩვენს ქალაქს. ასე რომ მშვიდობიანი ღამე მინდა უსურვო ჩვენს ქალაქს. ორი ივლისიდან 15 აგვისტომდე მომლოცველებისა და ვიზიტორებისთვის გელათის სამონასტრო კომპლექსი დროებით დაიკეტება. ამის შესახებ განცხადება საპატრიარქო ავრცელებს. მათივე განმარტებით აღნიშნულის მიზეზი არის ის, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსში მთავარი ტაძრის ერთიანი დროებითი გადახურვის სამუშაოები ფართო მასშტაბიან და ძალზედ საპასუხისმგებლო სამუშაოების ფაზაში გადადის. გელათის სამონასტრო კომპლექსის სანახავად მიმსვლელ ვიზიტორთა სიცოცხლის უსაფრთხოების დაცვისთვის და გერმანელი სპეციალისტების მოთხოვნით, რომელთაც უნდა განახორციელონ აღნიშნული სამუშაოები, გადაწყდა, რომ 2 ივლისიდან 15 აგვისტომდე მომლოცველებისა და ვიზიტორებისთვის დროებით დაიკეტოს გელათის სამონასტრო კომპლექსი. აღნიშნულია საპატრიარქოს განცხადებაში.